შვადღემშვიდობისა მეგობრებო, სტუდიიდან ვახო ხვიჩია და მარი ბოლქვაძე მოგესალმებით. გამარჯობა, შეგახსენებთ შეგიძლიათ გვიყუროთ როგორც ტელევიზიით, პირველ საზოგადოებრივზე, ასევე ინტერნეტით მისამართზე 1tv.gr და Facebook-ზე live stream-ის მეშვეობით. დღეს გადაცემაში ნახავთ. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. სოციალური ინოვაცია როგორც აუცილებლობა. პროექტის შესახებ ისაუბრებენ სტუდიის სტუმრები, CCA-ს დირექტორი ალექს სოსელია, CCA-ს ტექნიკური კურატორი ზურაცოფორაშვილი და სტუდენტი ჯუბა ფეიქრიშვილი. ღვინის ეტიკეტები. ნინო იმნაიშვილის სიუჟეტი. სტუმრად სტუდიაში ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტი ნატა ბახტაძე და ექსპო ჯორჯიას პროდუქტების განვითარების დეპარტამენტის უფროსი ნინო გაბრეკელი. პროექტი ვოისა და ანსამბლი რუსთავის საქართველო-ჩინეთის დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლისთავისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებაზე. სტუმრად სტუდიაში ანსამბლ ბასიანის სამხატვრო ხელმძღვანელი გიორგი დონაძე და პიანისტი და კომპოზიტორი გიორგი მიქაძე. ვიხილოთ საქართველოში მომხდარი ახალი ამბები ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროდან. 6-დან 8 ივნისის ჩათვლით სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტში საერთაშორისო სამეცნიერო სიმპოზიუმი კათოლიკური მემკვიდრეობა საქართველოში ჩატარდა. სიმპოზიუმის მიზანი ქართული კულტურისა და ცნობიერების ჩამოყალიბებაში კათოლიკური მემკვიდრეობისა და რომის კათოლიკე ეკლესიის მნიშვნელობის გაანალიზებაა. სიმპოზიუმის ორგანიზატორი სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტი და საქართველოში რომის კათოლიკე ეკლესიასთან არსებული კულტურისა და ეკლესიათშორისი ურთიერთობების კომისიაა. 8 ივნისს საქართველოს ეროვნული მუზეუმის დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში გამოფენა სახელწოდებით თანავარსკვლავედი გაიხსნა. ექსპოზიცია იმ ჩინელი არტისტების ნამუშევრებს აერთიანებს, რომლებიც ჩინეთის თანამედროვე ხელოვნებაზე დიდ გავლენას ახდენენ. ხელოვანების ავანგარდისტული ნამუშევრები პოლიტიკური, სოციალური და ესთეტიური პრობლემების გადაჭრის განსხვავებულ გზებს ასახავს. გამოფენას კოლექციონერი ჯონ დოდელანდე, საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო და საქართველოს ეროვნული მუზეუმი წარმოგიდგენთ. ექსპოზიცია მიმდინარე წლის 11 სექტემბერს დაიხურება. 8 და 9 ივნისს საქართველოს ეროვნულმა არქივმა არქივის ღია კარის დღე გამართა. ღია კარის დღეების ფარგლებში დამთვალიერებლებისათვის დოკუმენტების საცავები გაიხსნა და დაცული დოკუმენტების მონახულება ნებისმიერი დაინტერესებული პირისათვის ხელმისაწვდომი გახდა. აღსანიშნავია, რომ ასეთი ტიპის პროექტი ეროვნულ არქივში პირველად ჩატარდა. არქივის ღია კარის დღისათვის სპეციალური ტური მომზადდა, რომელიც წერილობითი დოკუმენტების, კინოფილმებისა და ფოტოების საარქივო საცავების, დიგიტალიზაციისა და ლაბორატორიის ოთახების, პავილიონის დათვალიერებას მოიცავდა. დღეს 9 ივნისს საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების მეათე საერთაშორისო გამოფენა ვინექსპო 2017 გაიხსნა. ვინექსპო კავკასიის რეგიონში ერთადერთი გამოფენაა, სადაც ღვინის ინდუსტრიის სრული სპექტრია წარმოდგენილი. ღონისძიება გარდა გამოფენისა, სხვადასხვა სახის კონკურსსა და ბიზნეს ფორუმსაც მოიცავს. გამოფენის მიმდინარეობისას დაგეგმილია ბიზნეს შეხვედრები ღვინის მწარმოებლებთან, იმპორტიორებთან, დისტრიბუტორებთან, მსხვილ ბაიერებთან, შესაბამისი დანადგარებისა და აპარატურის მწარმოებლებთან. ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების საიუბილეო მეათე საერთაშორისო გამოფენა 11 ივნისს დაიხურება. თანამედროვე ხელოვნების ცენტრი ახორციელებს პროექტს სახელწოდებით სოციალური ინოვაცია როგორც აუცილებლობა. სწორედ ამ პროექტზე უნდა ვისაუბროთ გადაცემის პირველ ბლოკში და ჩვენ გვეწმნენ სტუმრები ალექს სოსელია, CCA-ს დირექტორი, ზურაცოფორაშვილი, ამავე ორგანიზაციის ტექნიკური დირექტორი და ჯუბა ფეიქრიშვილი სტუდენტი. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა კიდევ ერთხელ, მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვან პროექტზე უნდა ვისაუბროთ, მაგრამ პირველ რიგში მოვყვეთ თუ როგორ გაჩნდა პროექტის იდეა და საერთოდ პროექტის მიზნები რო აგვიხსნათ. თანამედროვე ხელოვნების ცენტრში როგორც მოიხსენებათ, ჩვენ გვაქვს საგანმანათლებლო პრაქტიკაც, რომელიც 9 თვიანი არაფორმალურ განათლების ციკლს მოიცავს და უკვე რამოდენიმე წელია ხორციელდება ეს პროექტი. ვატოწერეთელი ატარებს ძალიან მოკლე ვადიან 3 დღიან ძალიან ინტენსიურ ვორქშოპს სტუდენტებთან ერთად, რაც გულისხმობს, ასე ვთქვათ, ფართო შესაძლებლობებს ადამიანების აზროვნების გამოხატვას, გამოვლენას, მცირე შესაძლებლო რაღაც ხელოვნების საგამოფენო კონტექსტში გადათარგმნას და ამ შემთხვევაში აქცენტი არის სოციალური ინოვაციაზე, რაც გულისხმობს, რომ მხატვარი ან შემოქმედი არა მხოლოდ
ჩაკეტილ სივრცეში, არამედ ფუნქციონირებდეს საზოგადოებრივ სივრცეში, მოახერხოს თავის გადათარგმნა სოციალურ კონტექსტში და შექმნას ისეთი ფორმულა, რომელიც მოიცავს ადამიანების ჩართულობასაც და ამავდროულად შემოქმედებით პროცესსაც. ანუ პრაქტიკულიც იქნება. ანუ გულისხმობს რეალურ ცხოვრებაში, ადეკვატურ გარემოში, რაღაც შენი ინიციატივით, შენი შემოქმედებით, სხვა ადამიანების რაღაც ახალი კონტექსტის შეთავაზებას. ეს მრავალშრიანი, ასე ვთქვათ, ბევრი ფორმა შეიძლება კონდეს. და აქედან გამომდინარე, მე შედეგებიც შეიძლება იყოს უფრო, ასე ვთქვათ, ბევრ სეგმენტზე მორგებული. ზურა, თქვენ ხართ კურატორი ამ პროექტის, ხო? ამ ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ხიბლი, ასე ვთქვათ, მუღამს რო ეძახიან ჩვენთან ის არის, რომ დავალება იყო ესეთი, მინიმალურ დროში, მინიმალური შესაძლებლობებით უნდა შექმნილიყო რაღაც, ხო? აი, რატო შეარჩიეთ, ვთქვათ, ეს ფორმა და რატო შეთავაზეთ, ასე ვთქვათ, მონაწილეებს, ასე ვთქვათ, ექსტრემალური პირობები, ეს ისთვის გაკეთდა. მე თვითონ ვიყავი სტუდენტი 2 წლის წინ ამ ვორქშოპში მონაწილეობდი, რის შედეგადაც მე მქონდა იდეა, რომელიც ახლა ხორციელდება. მე გეტყვით, რატო იყო მნიშვნელოვანი ჩემთვის ეს პროექტი პირველ რიგში, იმიტომ რომ რაღაცეთ უფრო მეტად მივხვდი იმ პასუხისგებლობას, რომელიც აკისრია შემოქმედ ადამიანს იმ სივრცის მიმართებაში, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, რადგან ჩვენ გვაქვს რაღაც ისეთი სკილები, რაღაც გამოცდილება, რომელიც შეგვიძლია ბევრად უფრო საინტერესოდ გამოვიყუროთ მსგავს პროექტებში. ამის გამო ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ ყველა შემოქმედი ადამიანი ამას ჩაერთოს და რაღაც მოიფიქროს, იმიტომ რომ ყველაზე მაღალი აქტივიზმის ფორმა ჩემთვის ეს არის. დიახ. დავამატებდი, რომ ზურას პროექტი მაგალითად ძალიან საინტერესო მომენტია, რომ ეს იდეები მხოლოდ იდეებად არ რჩება და საგამოფენო კონტექსტში ეს გულისხმობს, რომ რეალიზება მოხდეს ამ იდეის. მაგალითად, ზურას იდეა იყო სკოლის ბაღი, რაც გულისხმობს, რომ მე მგონი ზურა უფრო კარგად აგიხსნით, მაგრამ ხო, აი კონკრეტულ მაგალითზე უფრო კარგად პროექტს ერქვა სკოლის ბაღი და გულისხმობდა მარტივ ფორმულას, ყველა სკოლას აქვს გარკვეული სივრცე, რომელსაც ძირითად შემთხვევაში იყენებენ მხოლოდ სპორტული ინფრასტრუქტურისთვის და ამ შემთხვევაში ჩვენ შევთავაზეთ გაკეთებული იყო პერმაკულტურული ბაღი, სადაც მოსწავლეებს საშუალება ექნებოდათ პრაქტიკულად ემუშავათ. კი. ამაში ჩაერთვნენ როგორც სტუდენტები თანამედროვე ხელოვნების ცენტრის, ისევე იქაურის სკოლა ფესვებიას დილომში, კი. და დაგვეხმარა ელკანა, რომელსაც გააკეთა ამ პერმაკულტურული ბაღის დიზაინი, სადღაც დარგულიყო როგორ, ანუ ერთ თანამშრომლობის საუკეთესო მაგალითია ეს პერმაკულტურული ბაღი. სხვა შეიძლება საინტერესოა ადგილობრივებს, როდესაც გააცანით თქვენი პროექტი, რამდენად იყო დიდი ინტერესი, რომ ჩართულიყვნენ ამაში და თუნდაც ეს იმუშავა თუ არა თქვა თან. იმიტომ რომ თვითონ სკოლას აქვს გარკვეული მიმართულებები უკვე ამ სფეროში, ანუ არაფერ, ეს არის კერძო სკოლა ფესვები, რომელშიც აქვთ მებაღეობის, მევენახეობის გარკვეული კურსები და ამ შემთხვევაში დაემთხვა ჩვენი ინტერესები და უფრო საინტერესო გამოვიდა პროექტი. ჯუბა, რაც შეეხება თქვენს ნამუშევარს, რა ნამუშევარი იქნება წარმოადგენელი მის შინაარსზე, რომ გვესაუბროთ? ჩემი ნამუშევარი ეხება საზაფხულო სკოლას. დიახ. ოღონდ ამ სიტყვის არატრადიციული გაგებით. ეს გულისხმობს მოსწავლეების თვით განვითარებაზე ორიენტირებულ კურსს თავისუფალ სივრცეში, რომელშიც დაგეგმილი არის ინოვაციური სწავლების მეთოდები. მაგალითად, ბუნებასთან ეკოლოგიური პრობლემებს გვინდა შევეხო, ბუნებასთან ჯანსაღი ურთიერთობის და კომუნიკაციის მეთოდი. ასევე ეს ფოტოები დიახ არის კოჯორში, ანუ ჩვენ პროექტის ფარგლებში გადავწყვეტენ მომეძიებინა ჯანსაღი ეკოლოგიურად სუფთა გარემო სივრცე, სადაც შესაძლებელი იქნებოდა ამ პროექტის განხორციელება. ეს არის ერთ-ერთი ვარიანტი, ეს არის კოჯორში, ძველია მიტოვებული შენობა, რომელიც არის თბილისის მერიის ბალანსზე და ვაპირებთ ხოლმე მიმართოთ, რომ ამ აქტივობით დაიტვირთოს ეს კონკრეტული სივრცე. საინტერესო რა მატერიალურ, ესე ვთქვათ, გამოწვევებთან გვაქვს საქმე, სხვადასხვა პროექტი ახლა ვისაუბრეთ ჯამში რამდენია, მაგრამ აი კონკრეტული ორი პროექტი ახლა აქ იყო წარმოდგენილი. რამდენად დიდია მატერიალური მხარე და როგორ გაგვჩნდა? როგორ არის მატერიალური, ანუ ეს არის მაგალითები, რომელიც ახლა რეალურ ცხოვრებაში ხორციელდება, მაგალითად ზურასი უკვე ხორციელდება შესაბამისად, ანუ ეს თანამშრომლობის მეთოდით და
ურთიერთკოლაბორაციით ეს ყველაფერი ძალიან მარტივად შესაძლებელია. მთავარი იყოს სწორად დაგეგმილი და სწორად რეპრეზენტირებული, იმიტომ რომ თავისთავად იდეები არის ისეთი, რომელიც უკავშირდება განათლებას, რაც ძალიან დიდი პრობლემაა ქვეყანაში და პრინციპში ყველას ინტერესი არის, რომ ამ სფეროში რაღაცა თავის კონტრიბუცია გააკეთოს. ეხება მომავალ თაობებს, სკოლის მოსწავლეებს თუ სტუდენტებს, რაც მე ვფიქრობ, რომ რაღაც სოციალურ პასუხისმგებლობასაც წარმოადგენს ყველა საქართველოში მომუშავე კომპანიისთვის თუ სახელმწიფოსთვის, რომ ამაშიც მიიღოს თავისი, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა და გააკეთოს კონტრიბუცია. რეალურად ეხა ეს თავიდან არის მაგალითი, რომელსაც არ ჭირდება განსაკუთრებულად რაღაც ზღვა ინფრასტრუქტურა და შესაძლებლობები, თავარია იყოს ენერგია, საკმარისი არის რესურსები და ცოდნა და გამოცდილება, რასაც ვცდილობთ, რომ მოვერგოთ, ასე ვთქვათ, ამ ფორმულას როგორმე. სხვა პროექტებსაც რო გადავხედოთ, ესეთ გამიგია, მითხრეს, ასე ვთქვათ, ავტოსადგურ ოკრიბასთან დაკავშირებული პროექტი, რომელიც ძალიან საინტერესოა, მე თვითონ არ ვიცი, ამიტომ გეკითხებით, რაში მდგომარეობს. პრინციპში ბევრი საინტერესო პროექტია, ხა ესე სასიცოცხლო პროექტი ეხება ზოგი სახურავებს, ზოგი ეს ოკრიბას, ანუ სხვადასხვა მიმართულებებია, რაც ჩვენთვის არის სასიხარულო პირველ რიგში, რომ ახალგაზრდა ადამიანები აკეთებენ ბევრ ისეთ მომენტებზე აქცენტს, რაც აუცილებელია და ნათლად ჩანს, სად არის პრობლემა და სად გამოიხატება წვეტა ამ შემოქმედებით თუ აზროვნებით თუ საზოგადოების კომუნიკაციაში. აი, ეხლა ჩვენ მეგონი ოკრიბას კადრებს ხედავთ. ეს არის ერთ-ერთი სტუდენტის ნაილი ვახანიას პროექტი და გულისხმობდა ყოველ საცხადებენ სადგურზე, თქვათ ეს ავტობუსი გადის კი. და არის რაღაც ჭრები, სადაც სიჩუმეა და არაფერი არ ხდება და მაგ მონაკვეთებში მის იდეა იყო რომ გაუშვათ ისეთი ინფორმაცია, რომელიც სასარგებლო იქნება ის მაგალითად რაიმე პროექტის შესახებ, რომელიცაც შეგიძლია შენ თანხა მოიძიო, იმით რომ შენი იდეა განახორციელო. და ამის შესახებ გადიოდა. კი, ძალიან საინტერესო უფრო მარტივად მიწოდებული ინფორმაცია და არა ისე რომ შეხვიდე საიტზე და იქიდან რაღაც გაიგო. რეალურ ცხოვრებაში არსებობს უამრავი რესურსები, თუნდაც აწარმოებს საქართველოს 1000 პროექტები არსებობს, რომელთაც პრინციპში საქართველოს მოსახლეობას შეუძლია რომ რაღაცა იქიდან მიიღოს კონტრიბუცია და რაღაც ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, დაიფინანსოს თავისი საქმიანობა, მაგრამ ეს ინფორმაცია სადღაც იკარგება ამ საზოგადოებასა და ამ დიდ ინსტიტუციებს შორის და ესეც არის მცდელობა, რომ რაღაცა შუამავალი იყოს ადამიანი და იმ ადამიანებისთვის ეს საინტერესო და ძალიან მარტივი მესიჯი მიაწოდოს ესეთი ფორმით, იმიტომ რომ მაინც არის ეს დრო იქ და ეს ადამიანი დგას იქ და რაღაცა საინტერესოს და ახალს მიიღებს, რაც შეიძლება რომ იყოს მერე. თუნდაც ერთი ან ორი ადამიანისთვის გამოადგეს. ხო, რა თქმა უნდა. ჩვენ ჯერ ვკითხოთ, ძალიან დამინტერესა თქვენმა პროექტმა და საინტერესოა ეს იდეა როგორ წამოვიდა, თქვენ გაწუხებდათ პირადად მაგათაც საზაფხულო სკოლების არ არის. ჩვენ რამდენიმე დღის წინ გქონდა სხვა ჩვენ სწორედ საზაფხულო სკოლებზე საუბარი, რამდენიმე უცხოური უნივერსიტეტის მაგალითი მოვიყვანეთ, რომელსაც ეს ძალიან თავისუფალი ფორმატის სკოლები აქვს საზაფხულო, თუმცა ერთ კონკრეტულ მიმართულებას მაინც თავაზობენ და მივხვდით ამ სტუდიაში, რომ ასეთი სკოლების საჭირო ნამდვილად დგას. თქვენი სკოლა მაგალითად რა საკუთრივ სეგმენტზეა გათვლილი და აი რატომ მოგინდათ რომ სწორედ აი ესეთი კონცეფცია შეგექმნათ? ანუ ინსპირაციის წყარო იყო თვითონ მოსწავლეები, რომელთანაც ყოველდღიური შეხება მაქვს და ეს პრობლემები, რაც ზოგადად არსებობს საგანმანათლებლო სფეროში. აქედან წამოვიდა ეს საჭიროებები, რაზეც ახდენენ მოსწავლეები აპელირებას. სკოლის მოსწავლეებზე არის საუბარი, დიახ. ამიტომ გადავწყვიტე შემეთავაზებინა თავისუფალ სივრცეში, თავისუფალ და თვითგანვითარებაზე ორიენტირებული სასწავლო კურსი. ეს არ გულისხმობს ინფორმაციის და ცოდნის პირდაპირ სახით მიწოდებას. ეს არის ორიენტირებული მოტივაციის ამაღლებაზე და იმ შინაგან რესურსზე, რაც თავისთავად არსებობს მოსწავლეებში და ამის გაღვივება და კრეატიული შემოქმედების სახით უკვე განხორციელება სხვადასხვა პროექტების სახით. პედაგოგს მოიცავს სხვა ჩვენს ეს პროექტი საინტერესო, რამდენიმე პედაგოგმა უნდა იმუშაოს. ამ პროექტში დაგეგმილია 5 სალექციო კურსი და 5 თავისუფალი დღე, როდესაც შეძლებენ ამ კურსის ფარგლებში
რეფლექსიას და იმ იდეების განვითარებას და განხორციელებას. სამწუხაროდ არ ვარ სკოლის მასწავლებელი, თორე აუცილებლად მივიღებთ ეს პროექტში. მონაწილეობას და ისე ხო ჩვენთვისაც რაღაც საზაფხულო სკოლა რო იყოს არ იქნება ცუდი. რაც შეეხება თანამედროვე ხელოვნების ცენტრს, როგორია ესე რიგით მესამე პროექტი, ხო, რომელიც თქვენ განახორციელებთ, მომავალ გეგმებზე იყო, ასე ვთქვათ, გარეთ თანამედროვე ხელოვნების, ხო, ანუ ჯიქიაზე, სადაც ესეც საინტერესო მაგალითია, იმიტომ რომ მოხდა კოლაბორაცია კერძო სექტორთან, ასე ვთქვათ, სამშენებლო კომპანიასთან არსთან, რომელთანაც, ასე ვთქვათ, დაგვითმეს გარკვეული სივრცე, ჩათვალეს, რომ საერთოდ მიდგომა, რომ იყოს ეს სოციალური საინტერესო, ცოტა საგამოფენოც და რაღაც კულტურული ამ იმ დასახლებისთვის იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი და მათ მისცემდა რაღაც ბენეფიტს. დაგვითმეს სივრცე, სადაც ჩვენ ეს იქნება, ეს იყო ფოტოებზე ჩანს პირველი, ასე ვთქვათ, ცდელობა ამ სივრცეში რაღაც ჩვენი, ასე ვთქვათ, კონტრიბუცია გავკეთებინა და ამ სახით წარვადგინეთ მოსახლეობას, იქაურ მაცხოვრებლებს და საერთოდ დამთვალიერებს, საჩვენეთ რა პერსპექტივები, როგორ ხედავენ ახალგაზრდები, რა მიაჩნიათ უფრო აქტუალურად ამ ქვეყანაში და ვეცადეთ, რომ ჩართულყვნენ იქაური მაცხოვრებლებიც რაღაცნაირად. საერთო იდეაა, რომ იქ მერე უკვე ასე ვთქვათ, ამ იდეების ნაწილი იქვე მოხდეს, რეალიზდეს, მაგალითად იყოს რაღაცა კაფის და განსაგანმანათლებლოს და ბავშვთა რაღაც სინთეზი იყოს, სადაც რაღაც საინტერესო ექსპერიმენტები შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ იქაურ მაცხოვრებლებს ჭირდებათ ეს ყველაფერი იყოს, რაღაც პატარა გალერეა, რომელიც ასე ვთქვათ, ხელს შეუწყობს იქ ყოფ დამთვალიერებას, რომ უფრო მეტ წარმოდგენა შეექმნას რა ტენდენციებია, ვინ არსებობენ და ასე შემდეგ. მე მგონია აქ საინტერესო სინთეზი გამოვიდა, როგორც კერძო სექტორის და ასე შემთხვევაში თანამედროვე ხელოვნების ცენტრის. საინტერესო საინტერესო პრეცედენტია ზოგადად ხდება ხოლმე. ხო, ძალიან გვიხარია, რომ ეს რაღაცნაირად მოხერხდა. თქვენობით ვართ ხოლმე, ხო, ურთიერთობები. ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს გისურვებთ ჩვენ ამ პროექტის მიმდინარეობას, რა თქმა უნდა, თვალს მივადევნებთ შედეგების განხორციელებაზე, რა თქმა უნდა, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა წამოწყებისთვის და საინტერესო ინფორმაციისთვის. იფიქრეთ ჩვენც რომ მიგვიღოთ ზაფხულის სკოლაში. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას. ახლა ვიხილავთ მსოფლიოში მომხდარ ახალ ამბებს ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროდან. მეცნიერებმა ახალი პლანეტა, კელტ-9b აღმოაჩინეს, რომელიც ვარსკვლავების უმეტესობაზეც ხელია. აღნიშნულის მიზეზი იმ ვარსკვლავის ექსტრემალურად მაღალი ტემპერატურაა, რომლის ორბიტაზეც კელტ-9b ბრუნავს. კელტ-9b ვარსკვლავთან ძალიან ახლოს იმყოფება. შესაბამისად, მისი ზედაპირი იმდენად ცხელდება, რომ მზის ზედაპირის ტემპერატურასაც კი აჭარბებს. მეცნიერთა განცხადებით, პლანეტა ზომითაც გამოირჩევა. ის იუპიტერს მოცულობით ორჯერ აღემატება. კვლევარებმა ქარვაში 99 მილიონი წლის წინანდელი დაკონსერვებული, ახლად დაბადებული ფრინველის ნეშტი აღმოაჩინეს. ორგანიზმი ქვაში იდეალურად არის შენახული. აღსანიშნავია, რომ ამ წელს ეს უკვე მეორე შემთხვევაა, რაც მეცნიერებმა ქარვაში უძველეს ორგანიზმებს მიაგნეს. რამდენიმე თვის წინ კვლევარებმა ქვაში სრულიად შემთხვევით დინოზავრის უძველესი სახეობის კუდი აღმოაჩინეს. სკარლეტ იოჰანსონის მონაწილეობით ახალი ფილმი სახელწოდებით Rough Night გამოვა. კომედიური ფილმი ხუთი საუკეთესო მეგობრის თავგადასავლის გარშემო ვითარდება. მას შემდეგ, რაც ფილმის მთავარი გმირები მოულოდნელად დაქირავებული მოცეკვავის უცნაური სიკვდილის მოწმეები ხდებიან. ფილმის პრემიერა 2017 წლის 16 ივნისს შედგება. ახლახანს ინოვაციურ ტექნოლოგიურ ბაზარზე მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ლაბორატორიაში შექმნილი რობოტი ავეჯი გამოჩნდა. ავეჯის კომპლექტი საძინებელს, ტანისამოსის შესანახ ადგილსა და სამუშაო სივრცეს აერთიანებს. სპეციალური ღილაკების საშუალებით ის ტრანსფორმირდება და მომხმარებლის სურვილისამებრ იცვლის პოზიციას. ავეჯის ღირებულება $10,000 ამერიკული დოლარია. არქეოლოგებმა მაროკოში თავის ქალის ნაშთები აღმოაჩინეს. მეცნიერთა წინასწარი განცხადებით აღმოჩენილი ობიექტები 300,000 წლის წინანდელია, რაც იმას ნიშნავს, რომ ის აფრიკაში აღმოჩენილ ეგრეთ წოდებულ პირველი ადამიანის ნაშთებზე ძველია. ახალი აღმოჩენა მთლიანად ცვლის მეცნიერთა ვარაუდს. წინასწარი კვლევის შედეგების მიხედვით, ადამიანს არსებობის იმაზე ხანგრძლივი ისტორია აქვს, ვიდრე აქამდე მიიჩნეოდა. გრაფი ვიქტორ კოჩუბეი თბილისის ისტორიაში შემორჩა როგორც გერმანელი კოლონისტების თბილისში ჩამოყვანის ინიციატორი. მისი სახელის მატარებელი ძველი კუკიის ეს მყუდრო ქუჩა 1930 წლიდან ცნობილი პარტმუშაკის ასკანას მრავიანის სახელობის იყო.
1940 წლიდან კი უკვე ცნობილი თბილისელი სომეხი დრამატურგის გაბრიელ სუნდუკიანის სახელს ატარებს. ეს შენობა, ისევე როგორც ახლად წარმოქმნილი და ახლად მომაგრებული თბილისელი ბურჟუაზიის ამ ერთ-ერთ პრიორიტეტულ რაიონში აგებული სხვა შემოსავლიანი სახლი, ევროპული არქიტექტურული სტილების კომპილაციის ქრესტომატიულ ნიმუშს წარმოადგენს. მისი დათვალიერებით, ევროპული არქიტექტურის მოკლე ისტორიის კურსი შეიძლება გაიაროთ. ეს არც არის გასაკვირი, რადგან სახლის დამპროექტებელი არქიტექტორის ძირითად ამოცანას წარმოადგენდა შემკვეთისთვის და მაყურებლებისთვის სწორედ ასეთი კრებითი სახის მქონე ობიექტის შექმნა. შენობაში ბევრია სცენარეული და მითოლოგიის თემაზე შექმნილი ორნამენტული ნაძერწი, მოჩუქურთმებული ლითონის მოაჯირი, კარებები, ფერადოვანი კერამიკული იატაკი. თუ შენობას ეზოს მხრიდანაც შევხედავთ, აქ დავინახავთ აივნების გრძელ რიგს, რომლებიც როგორც პასუხი თბილისის გეოგრაფიულ კლიმატურ თავისებურებაზე, აქ მიმდინარე საყოფაცხოვრებო და სამეურნეო პროცესების აუცილებელ პირობას წარმოადგენს. ინფორმაციით დღეს საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში გაიხსნა ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების საიუბილეო რიგით მეათე საერთაშორისო გამოფენა ვინექსპო 2017. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. გვეწვია ექსპო ჯორჯიას პროდუქტების განვითარების დეპარტამენტის უფროსი ნინო გამრეკელი და ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის სპეციალისტი ნატა ბახტაძე. მოგწონდი. გამარჯობა ნინო. გამარჯობა. მადლობა სტუმრობისთვის. სალამი, დავბრძანდით. მადლობა, დავბრძანდით. გადატვირთული დღე გაგვთ და მადლობა რომ მოისალეთ და ჩვენთან მოხვედით. ჩვენ ასევე გვაქვს სიუჟეტი, რომელსაც რამდენიმე წუთში ვიხილავთ. იქამდე მოდი ცოტა ისე დავიწყოთ უკვე ჩამოასხია. ნინო, 10 წელია რაც გამოფენა სისტემატურად ტარდება და სულ უფრო და უფრო მასშტაბური ხდება. საინტერესოა წელს როგორია რამდენი კომპანია იღებს მონაწილეობას, რამდენად გაიზარდა ისე მასშტაბებში გამოფენა. წელს გამოფენა ჩემთვისაც აღმოჩენა იყო იმ თვალსაზრისით, რომ 10-ვე წელია მე ვამზადებ ამ პროექტს და ასე ვთქვათ ჩართული ვარ ამ გამოფენის ორგანიზებაში და წელს თუ ამდენ ჩემთვის უცნობ და საინტერესო კომპანიას აღმოვაჩენი, ნამდვილად არ მეკონა. მეგონა რომ ვიცოდი, ყველა ვინც კი იყო, ასე ვთქვათ, ბაზარზე წარმოდგენილი მცირე თუ მსხვილი მარნები, მაგრამ როგორც ჩანს, დინამიკა ამ სფეროში იმდენად მაღალია და იმდენად ბევრი საწარმო და უფრო ალბათ საშუალო ზომის და მცირე ოჯახური მარნები ვითარდება, რომ აი ეს ნამდვილად მოულოდნელი იყო, თუ წელს მონაწილეების 50% ყველასთვის ნაკლებად ცნობილი ან საერთოდ უცნობი კომპანიები იქნებოდნენ ასეთი საინტერესო პროდუქციით და რაც თავარია გარდა მწარმოებლებისა გაიზარდა ჯიშობრივი მრავალფეროვნება. ანუ ადრე თუ ჩვენ 10 წლის წინ რო ვიწყებდით ამ პროექტს გამოფენას წარმოდგენილი იყო რამოდენიმე სახეობის ქართული ღვინო, რასაც ყველა ტრადიციულად ვიცნობ, თქვა საფერავი, რქაწითელი, მწვანე, ეხლა უკვე ისეთი ჯიშებია, რომლის შესახებაც აი ალბათ ლიტერატურაში უნდა ჩაიხედო, ნახო, თქვა ისტორიას, აი ახალი ჯიშები, ხო. ეს იცით რა არის ძალიან როგორ გითხრათ, გეგმაზომიერი მუშაობის შედეგი არის, მაგრამ რაც თავარია, აი ძალიან საინტერესოა, რომ ამ დარგში ყველა ინსტიტუცია, ვინც ჩართული არის, ძალიან სწორ თავის მიმართულებას ანვითარებს, თქვა ჯიშობრივი თვალსაზრისით აი გამოფენაზე. ეს სიახლეც არის წელს წარმოდგენილი არის ერთ-ერთი კვლევითი ცენტრი, რომელიც სწორედ კოლექციას აგროვებს ძველი ქართული ჯიშების და თქვენ იცით, ჩვენ ვამბობთ, რომ სადღაც აუთენტური 500-მდე სახეობა იყო ყურძნის. ეხლა ხდება შეგროვება, მოკვლევა ამ ინფორმაციის და გამოყვანა ამ ჯიშების და მათგან ღვინის მიღება და გამოფენაზე შესაძლებელია დაგემოვნება ისეთი სახეობებისაც, რომელიც ჯერ წარმოებაში არ არის, მაგრამ შესაძლოა რამდენიმე წელიწადში გაჩნდეს. ჩვენ უკვე შეგვიძლია პრინციპში სიუჟეტი ვნახოთ, ნინო იმნაიშვილმა, ჩვენმა ჟურნალისტმა იმუშავა თემაზე, ღვინის ეტიკეტები, თქვენ კოლექცია აღწერეთ, მაგრამ კოლექცია ხა ამ ხრივ ვიხილოთ, არ ვიცი ღვინო გასინჯა თუ არა, მაგრამ სიუჟეტი მოგვემზადა, ვიხილავთ ღვინის ეტიკეტებს და დავუბრუნდებით რამდენიმე წუთში.
2016 წელს საქართველოდან ექსპორტზე 50 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა. მათ კონკურენცია როგორც ერთმანეთს, ასევე სხვა ქვეყნის ღვინოებს უნდა გაუწიონ. მომხმარებელმა სასურველი პროდუქტი ათასობით ბოთლიდან უნდა აარჩიოს. ის კი რითიც ის ამ არჩევანს გააკეთებს, ბოთლზე მიკრული ეტიკეტია. ფაქტობრივად ეტიკეტი არის ის, რაც მიაღებინებს გადაწყვეტილებას მყიდველს, რომელი ღვინო იყიდეს და პირველში დაბეჭდილებას ბოთლის ფორმასთან და ფერთან ერთად ეტიკეტი უქმნის სწორედ და ეტიკეტზე დატანილი ინფორმაცია არის ის რამაც შეიძლება განაპირობდეს ზოგადად წინასწარი განწყობა მომხმარებლის. ეტიკეტი არის ფაქტობრივად ნახევარი ღირებულება ამ პროდუქტის. დღევანდელი სახით ღვინის ეტიკეტის წარმოება მე-18 საუკუნის ბოლოდან იწყება. თავდაპირველად ეტიკეტს მხოლოდ ინფორმაციული ფუნქცია ჰქონდა, თუმცა დროთა განმავლობაში მას მხატვრული ღირებულებაც დაემატა. სხვადასხვა დროს ღვინის ეტიკეტებს მსოფლიოში ცნობილი მხატვრები და დიზაინერები ქმნიდნენ. არსებობს ესეთი მაგალითებიც, როდესაც მაგალითად ბარონ როტშილდმა მოიწვია მსოფლიოს ყველა დიდი მხატვარი, პიკასოდან დაწყებული, დამთავრებული, თქვათ, ხუან მიროთი და სხვაებით. და ყოველ წელს ყოველი წლის მოსავალს ამკობდა ახალი ეტიკეტი, რომელიმე დიდი მხატვრის. საქართველოში ღვინის ეტიკეტი მე-19 საუკუნიდან უფრო აქტიურად კი მისი მეორე ნახევრიდან შემოდის, როცა ქართული ღვინის მასიური წარმოება იწყება. ღვინის ბიზნესის განვითარებასთან ერთად განვითარდა ეტიკეტის ხელოვნებაც. მე-19 საუკუნის 80-იანი წლები ალბათ მაინც არის კლასიკა, ის სტილი, რომელიც არის გამორჩეული აბსოლუტურად ევროპული ხედვის, მაგრამ ძალიან ქართული. ეს ეტიკეტი სრულ ინფორმაციას გვაძლევს ღვინის შესახებ და ღვინის სტილისტიკის შესახებაც. თუ გადავხედავთ უბრალოდ ეტიკეტების ისტორიას, ჩვენ შეგვიძლია ძალიან ნათლად დავინახოთ ქართული მეღვინეობის ისტორიაც ამ პერიოდში. ძალიან საინტერესო ეტიკეტი, ანანოვის კონიაკი. ეს ეტიკეტი აბსოლუტურად პარიზულ სტილში გადაჭრილი. ანანოების ოჯახი ძალიან ცნობილი ოჯახი იყო, ზოგადად ბიზნესმენები და მათ შორის ღვინოც და კონიაკიც მაშინ. ესეც ანანოვის უკვე ღვინო. რაც პარიზული გავლენა, მაშინ პარიზის ბელ ეპოქის პერიოდი არის დაახლოებით და ეს გავლენა ეთყობა, რომ საქართველოში შემოსული იყო და კარგტონად ითვლებოდა. ძალიან საინტერესოა ეს ყიფიანის ღვინო. იმის გარდა რომ ეს არის ყიფიანის ღვინო, ნამდვილი ყიფიანის ღვინო აწერია და არანაკლები ზომის იმით აწერია ასოებით გამყიდვა ღვინით მოვაჭრენი ქუთაისში წერეთელი და პაპუაშვილი. ანუ წერეთელი და პაპუაშვილიც, ასე ვთქვათ, ხელოვნური ტერმინით ბრენდი იყო უკვე და სანდო იყო. თორე შესაძლოა ვიღაცას ქონოდა 10 ისე კარგი ყიფიანის ღვინო, შესაძლოა ან მიმსგავსებული ყიფიანის ღვინოზე. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ქართული ღვინის გაფორმებაში ეროვნული ელემენტები გაჩნდა. ეს ტენდენცია დღემდე შემორჩა და მან გარკვეულწილად შაბლონური სახე მიიღო. თუმცა როგორც სპეციალისტები ამბობენ, უკანასკნელ წლებში ქართული ღვინის ეტიკეტებში მეტი შემოქმედებითი მიდგომა და მრავალფეროვნება გაჩნდა. ჯობია რაღაცნაირი ძიება, რაღაცა ახალი გადაწყვეტილებების მიღება, შეიძლება ძალიან ძველი რაღაცაც გააცოცხლო, ოღონდ ისე ზუსტად და კარგად. მთავარი არის რომ მეტნაკლებად ეს ეტიკეტი გამოხატავდეს თვითონ ღვინის ხასიათს. ძალიან დაშორებული არ უნდა იყოს ღვინო და ეტიკეტი ერთმანეთისგან. ჰარმონიაში უნდა იყოს მოსული ჩაცმულობა, ხო? და ეს არა ვქია, შინაგანი სამყარო, ანუ ღვინო და ეტიკეტი. ეს ეტიკეტმა არ უნდა მოგატყუოს. იმას რომ ეტიკეტმა არ მოგატყუოს, კანონმდებლობა არეგულირებს. პროდუქტის დასახელება, მოცულობა და ალკოჰოლის შემცველობა, წარმოებლის სახელი და დამზადების ადგილი ის სავალდებულო მონაცემებია, რომელსაც ყველა ეტიკეტი უნდა შეიცავდეს. უფრო დეტალური ინფორმაციის ეტიკეტზე დატანა ნებაყოფლობითია, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში მოწმდება მათი სინამდვილეც. რაც შეეხება ეტიკეტის მხატვრულ ნაწილს, ამაზე უკვე დიზაინერი ზრუნავს. ვცდილობ, რომ შემოქმედებითი მიდგომა მქონდეს ღვინოსთან. ნებისმიერ შემთხვევაში იმ ინფორმაციაში, იმ მშრალ ინფორმაციაში შეიძლება რაღაცის ჩადება რა. ანუ მხატრობა, მე მგონია რომ მხატრობა, იმიტომ რომ ღვინოსთან გვაქვს საქმე და ღვინის ეტიკეტია რა. ღვინოსთან როცა გაქვს საქმე უკვე ხელოვნებაა რა. თუმცა მთავარი მაინც დამკვეთი სურვილია. სწორედ ის წყვეტს თუ როგორი სახით გავა ბაზარზე მისი საბოლოო პროდუქტი.
ძირითადად არ უფიქრიათ ხოლმე მაგაზე რა. თავიდან ყველა ცდილობს რომ რაღაცა ღვინო გააკეთოს და პროდუქტი შექმნას და როდესაც მიდგება საქმე ეტიკეტამდე, ხო? მერე უცებ იწყებენ ამაზე ფიქრს და მერე სასურველია რომ შესთავაზო შემოქმედებითად მიუდგეს ამის შექმნას და არ იყოს მშრალი რაღაცა მინაწერი რა. თუმცა ეგეც შეიძლება იყოს რა, მაგალითად თქვათ რაღაცა ფანქრით მიაწერო, თქვათ რაღაცა ღვინო, თქვათ ხვანჭკარა ფანქრით და უკვე მაგარი იყოს რა. თეთრ ქაღალდზე და ეგეც ესთეტიკაა ერთგვარი. ესთეტიკა განსხვავებულია სხვადასხვა ბაზრისთვის, ამიტომ ცდილობენ ღვინის ეტიკეტი გათვლილი სეგმენტის ინტერესებს მოარგონ. თუმცა ის, რასაც ყველა აღიარებს, დასავლური სტანდარტია და საქართველოს სწორება ამ სფეროშიც სწორედ დასავლეთზე კეთდება. საჰაერო ბურთი, ქვევრი და რაღაცა სიმბოლური დატვირთვა და თან მეტაფორა. გავალთ დასავლეთში ამ დიდი კულტურით რა. დიდი მადლობა სიუჟეტისთვის და მაყურებელს შევახსენებთ საუბრობთ ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების გამოფენაზე ვინ ექსპო 2017-ზე და გავაგზავნოთ მოდი საუბარი. ნატა, თქვენ წარმოადგენთ ღვინის ეროვნულ სააგენტოს, რომლის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია და მისია და ვალი, ასე ვთქვათ, არის ხარი დაუჭიროს მსგავსი ტიპის გამოფენებს, სემინარები იქნება თუ კონკურსები. ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა ფორმატით და თქვათ რა წილით ხართ წარმოდგენილი, რა სახით ხართ წარმოდგენილი, როგორ დაეხმარეთ, დაუდეკით ხარში ესა მოგეკევით. ესე იგი ამ გამოფენას ღვინის ეროვნული სააგენტო და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ყოველ წელს ხარდაჭერას უცხადებთ და ძალიან გვიხარია რომ არსებობს ასეთი გამოფენა საქართველოში. გამოფენაზე ღვინის ეროვნული სააგენტოს დაფინანსებით კეთდება სტენდი, სადაც საშუალება აქვთ მცირე მარნებს, რომლებიც არც თუ ისე ცნობილები არიან ამ დროისთვის, წარმოადგინონ თავიანთი ღვინო, მოახდინონ ამ ღვინის დეგუსტაცია და შემდგომ უკვე როცა წარმატებული კომპანია გახდება მათი მარანი, შემდეგ უკვე გადაინაცვლებენ პავილიონის თავიანთ სტენდზე და ანუ ამით ვეხმარებით კომპანიებს, რომ უფრო და უფრო გაიზარდონ. ასევე სააგენტო აფინანსებს ჟიური კონკურსის ფარგლებში ხო ეს კონკურსი ცალკე ელემენტი მნიშვნელოვანი ნაწილია ამ გამოფენის ვთქვათ ვინ იღებს როგორ შეირჩა ვთქვათ მონაწილეები ამ კონკურსისთვის იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსურველი იქნებოდა დარწმუნებული გამოფენას კონკურსზე უპრეცედენტო რაოდენობა ღვინის წარმოდგენილი 170-მდე ნიმუში 6 კატეგორიაში და ამ კონკურსს უკვე ნამდვილად საერთაშორისო სტატუსი აქვს, რადგან მას ხელმძღვანელობს ჟიურის თავმჯდომარე არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული ღვინის მაგისტრი დიმატკინი ბრიტანეთიდან. თქვენი კოლეგა სხვათა შორის მიყავს არაერთი თემატური გადაცემა, ხო, ბრიტანულ არხებზე ძალიან რეიტინგული და ძალიან პოპულარული პიროვნება, ასე ვთქვათ, როკმენი და ისეთი, ასე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც მოყვარული როკმენია, ხო, ღვინოს პოპულარიზაციას უწევს ყველა მიმართულებით. და სხვათა შორის ძალიან მოიხიბლა პირველად ჩვენ ჩამოვიყვანეთ კონკურსზე რამოდენიმე წლის წინ ძალიან მოიხიბლა ქართული ღვინი და აი მათთვის ესეთი ადამიანებისთვის ღვინის ჟურნალისტებისთვის ღვინის მაგისტრებისთვის და უცხოელი ენოლოგებისთვის განსაკუთრებით საინტერესოა ისინი ეძახიან ხასიათიან ღვინოებს ჩვენ ღვინოებს რომელსაც აქვს ისტორია რომელსაც აქვს თავისი მეთოდი დაყენების და აი მათთვის ჩვენი კონკურსი ყოველთვის განსაკუთრებით საინტერესოა არასდროს არ გვიჭირს მსოფლიოში ყველაზე წამყვანი ესეთი ცნობილი ენოლოგების ჩამოყვანა, იმიტომ რომ აინტერესებს სწორედ კონკურსზე ხო საუკეთესო ღვინო შემოაქვთ მაინც კომპანიებს და მათაც საშუალება აქვთ რომ აი ეს მრავალფეროვნება დააგემოვნონ. წელს ველოდებით ასევე კარგ შედეგებს შარშან ბევრი ოქროს მედალი გაიცა. წელს გვაქვს სიახლე, ესეც ინიციატივა იყო ერთ-ერთი ღვინის ეროვნული სააგენტოსი. დაემატა ახალი მედლები, რომელიც აქამდე არ გაცემულა და ეს ძალიან კარგი ინიციატივა არის იმისთვის, რომ გავიცნოთ ჩვენი ისტორია. ეს არის ცნობილი საზოგადო მოღვაწეების, ქართველი საზოგადო მოღვაწეების, რომელთაც ასევე დიდი წვლილი აქვთ ღვინის განვითარების სეგმენტში. სახელობის მედლები, იქნება ეს ალექსანდრე ჭავჭავაძე, რომელიც ყოველთვის ცნობილი პოეტი და მთარგმნელია, მაგრამ ამავდროულად საოცარი ენოთეკა ჰქონდა და ღვინის დიდი კომაგი იყო და ეს რამდენი მედალი შეთავაზა
გავაზეთ. სულ იქნება 4 სახელობის медаლი, 6 ღვინო აიღებს ამ медаლს. ხო, საინტერესოა კიდევ უკაცრავად ვაღო ბიზნეს ურთიერთობისთვის როგორ გარემოსთავაზობთ მონაწილეებს და როგორ პლატფორმა გაქვთ მომზადებული ამისათვის. პირველ რიგში ჩვენი გამოფენა ალბათ იმით განსხვავდება ფესტივალის ფორმატის გამოფენებისგან, რომ ეს არის უფრო საქმიანი პლატფორმა. ჩვენ გამოფენას სტუმრობენ ბევრი საერთაშორისო ტრეიდერები, ასე უწოდებენ მათ წელს. უკვე აი დღეს დილიდან შეგვიძლია მივსჯელოთ უკვე გამოფენას დაესწრო ჯგუფი კორეიდან, ჩინეთიდან, იაპონიიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ანუ ჯგუფებად ჩამოდიან რესტორატორები, ადამიანები, როგორ ვთქვათ, რომელნიც რესტორნებისთვის არჩევენ ღვინოს. ან სადისტრიბუციო ქსელებისთვის და არის მოწყობილი ცალკე ზონები, ეგრეთ წოდებული B2B საქმიანი შეხვედრებისთვის და ამ ხრივ ვიტყოდი, რომ ნამდვილად იზრდება ინტერესი ჩვენი მწარმოებლების მიმართ, იქიდან გამომდინარე, რომ რაოდენობა რეგისტრირებული საქმიანი სტუმრებისაც მსოფლიო მასშტაბით ვინც ჩამოდის, ყოველწლიურად მატულობს. ბუნებრივია თქვა ამ ტიპის ღონისძიებების მნიშვნელოვანი ნაწილი არის თქვა როგორ უდგას მედია როგორ აშუქებს მედია ამას ბუნებრივია საზღვარგარეთ ხო დღეს ეროვნული სააგენტოს ვებგვერდს სტუმრობდი და ძალიან ბევრი სტატია ვნახე თქვა ბოლო იყო თქვა სამხრეთ კორეამ ერთ-ერთმა ძალიან დიდმა მრავალმილიონიანი მკითხველი ყავს გამოცემამ დაბის და ქართულ ღვინოზე მის პრომოუშენზე სტატია ამ გამოფენას თქვა სტუმრობენ უცხოელი მედიის წარმომადგენლები როგორ შუქდება ზოგადად სააგენტო ყოველთვის ცდილობთ რომ ასეთ ღონისძიებებზე და ასეთ მასშტაბურ გამოფენების ფარგლებში მოვიწვიოთ ჟურნალისტები სხვადასხვა ქვეყნიდან დავაფინანსოთ მათი საქართველოში ვიზიტი და შემდგომ უკვე ისინი გაიტანენ ამ ამბავს გვაწვდიან ინტერნეტის საშუალებით თუ მედიის საშუალებით თავიანთ ინფორმაციას სოციალურს ჩვენ მეგონი გამოგვეწურათ რომ და უნდა დავასრულოთ მადლობა რომ გვეწვიეთ და აი ბოლოს ინფორმაციის სახით თქვათ რომ ღვინის ეროვნული სააგენტო არის ძალიან აქტიურად ჩართული პროექტში ბორდოში იქნება წარმოდგენილი ქართული ღვინო დამზადების ჩვენი ტრადიციები ეს უნიკალური ტექნოლოგია კულტურასაც დაეთმობათ რომ ამაზე ალბათ ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ გადაცემაში სხვა დღეებში მადლობა კიდევ ერთხელ რომ გსტუმრობთ გისურვებთ წარმატებებს 11 ივნისის ჩათვლით იმართება ექსპო ჯორჯიაში. შაბათ-კვირა არის ჩვეულებრივი დღეები ამ გამოფენაზე მოსასვლელად. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა წარმატებისთვისაც კარგი არის შაბათი და კვირა რომ დაემთხვა. მადლობა. ჩვენ შეგვიძლია ახლა ვიხილოთ აფიშა და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით სტუდიიდან. დღეს 9 ივნისს თავისუფალ უნივერსიტეტში საგანმანათლებლო პროექტი Art Weekend იწყება. ფესტივალის ფარგლებში აუდიტორიის წინაშე მოხსენებით მწერლები, პოეტები და საზოგადოებისათვის სხვა ცნობილი პირები გამოვლენ. ფესტივალი 11 ივნისს დაიხურება. 10 ივნისს ფაბრიკაში გრაფიტის ფესტივალი, Urban Art ფესტივალი დაიწყება. ფესტივალი 12 ივნისს დაიხურება. 10 ივნისს 5 საათზე მედია კლუბ Frontline ჯორჯიაში დოკუმენტური ფილმის დევიდ ლინჩი ხელოვანი ჩვენება გაიმართება. კინოჩვენებაზე დასწრება თავისუფალია. 13 ივნისს 7 საათზე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში NASA-ს კოსმოსური ინჟინერი შონ ფულერი ლექციას წაიკითხავს. შეხვედრაზე დასწრება თავისუფალია. CCA-ს Facebook გვერდზე თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ნახოთ უკვე ეთერში გასული მასალები. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. სოციალური ინოვაცია როგორც აუცილებლობა. პროექტის შესახებ ისაუბრებენ სტუდიის სტუმრები, CCA-ს დირექტორი ალექს სოსელია, CCA-ს ტექნიკური კურატორი ზურაცოფორაშვილი და სტუდენტი ჯუბა ფეიქრიშვილი. ღვინის ეტიკეტები, ნინო იმნაიშვილის სიუჟეტი. სტუმრად სტუდიაში ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტი ნატა ბახტაძე და ექსპო ჯორჯიას პროდუქტების განვითარების დეპარტამენტის უფროსი ნინო გამრეკელი. პროექტი ვოისა საქართველო-ჩინეთის დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლისთავისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებაზე. სტუმრად სტუდიაში ანსამბლ ბასიანის სამხატვრო ხელმძღვანელი გიორგი დონაძე და პიანისტი და კომპოზიტორი გიორგი მიქაძე. როგორც ანონსიდან შეიტყეთ, ქალაქ პეკინის საკონცერტო დარბაზში სულ რამდენიმე დღეში გაიმართება კონცერტი, სადაც აღიარდება პროექტი ვოისა და სწორედ ამ პროექტზე დაგეგმილ საღამოზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ გვეწვნენ გიორგი მიქაძე და გიორგი დონაძე. გთხოვთ მეგობრებო სტუდიაში. მადლობა რომ გვეწვიეთ.
მოგესალმებით. სალამი, სადაც გენებოთ დავდივარდით. მადლობა. გამარჯობა. გამონახეთ დრო გამგზავრების წინ. სანამ ჩვენ დავიწყებთ საუბარს დაგეგმილ ღონისძიებაზე, გიორგი, მე გავიხსენოთ და მაყურებელსაც გავახსენოთ თუ საიდან წარმოიშვა იდეა იმისა, რომ აი ვოისა როგორც პროექტის შემდგარი იყო და მოუყვეთ პატარა ისტორია. ხო, საინტერესო ისტორია აქვს. ნუ ჯერ პირველ რიგში ბასიანის წევრებთან დიდი ხანია მეგობრობდნენ და ჯერ კიდევ კონსერვატორი და მოყოლებული, მაშინ დავწავლობდით რაღაცა, ესე ვიზდებოდით. ნუ ეხლა მე ცოტა უფრო პატარა ვარ. და ნუ მოკლედ რაღაც პერიოდის მერე სულ რაღაცა თავში მქონდა იდეა, რომ რაღაცა გამეკეთებინა. მაგრამ მუსიკალურად როცა გამეკეთებინა რაღაცა საინტერესო, ამას სჭირდება გამოსცემა, პირველ რიგში სჭირდება ფოლკლორის ცოდნა. ეხლა მე თავს არ ვთვლი, რომ კარგად მესმის. უბრალოდ ეს არის ყოველდღიური პროცესი იმისა, რომ ყოველდღიურად რაღაცა ახალი ვისწავლო ფოლკლორის. და ეს ongoing, რო იტყვია, გრძელვადიანი პროცესი არის. როცა უკვე სწავლის პროცესი მორჩა და რაღაცა, ამ დროს უკვე რაღაც იდეები გამიჩნდა, უკვე დავგეგმე რაღაცნაირად და ისე მოხდა, რომ დაემთხვა მაშინ ბასიანის ტური ნიუ-იორკში და დავგეგმეთ, ესე რომ ვთქვათ, ჩაწერა ერთ-ერთ საკონცერტო სივრცეში. ამისთვის ეხა მოვამზადე ჩემი ბენდი, რომელიც მე ესე ვთქვათ, ვარსკვლავური ბენდია ნამდვილად, იმიტომ რომ ყველას ძალიან დიდი კარიერა გააჩნია და ისე მოხდა, რომ ამ ორ დღეში მოვახერხეთ ჩაწერა ყველაფრის. კარგად ჩაიარა ყველაფერმა, შემდგომ უკვე რა თქმა უნდა ბასიანს თავისი გრაფიკი აქვს, მე ჩემი საკონცერტო გრაფიკი მაქვს. და საბოლოო ჯამში უკვე საშუალება გვაქვს, რომ ამის წარმოჩენა მოხდეს უკვე საკონცერტო სახით და ეს ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს მოხდება ჩინეთში ძალიან სერიოზულ ღონისძიებაზე. ხო, ეს არის 25 წლისთავი ჩვენ ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 91-ში. ამერიკაზე ვისაუბრეთ, გერმანიასთან დავამყარეთ და ჩინეთთან შევასრულდა. მნიშვნელოვანია პოლიტიკური თვალსაზრისით ამ ქვეყნებს შორის მეგობრობის, მაგრამ გიორგი, რა მინდა გკითხო, ახსენა აი ეს სინთეზია, ხო, ეს არის ორი ჟანრის ხალხური მუსიკის და თანამედროვე მუსიკის, ესე დავარქვათ. სხვადასხვა ჟანრის. აი თქვენთვის თქვათ რა გამოწვევა იყო, რამდენად იყო საინტერესო თქვათ შემოქმედებითი თვალსაზრისით. პირველ რიგში აი ნამდვილად მინდა ვთქვა, რომ ჩემი დამოკიდებულება ახლა ამ საქმეში ვარ თქვენ 30 წელია თითქმის და ძალიან ისეთი უყურებდი სკეპტიკურად, იმიტომ რომ ძალიან დიდი გემოვნება ჭირდება, რომ ფოლკლორს ეხები, რომ რაღაც არ მოხდეს ზედმეტად შეხება, რომ მე დააზიანო ყველაფერი და როგორც გიორგი მახსენე ჩვენ დიდი ხანი კონსერვატორიაში თითქმის შედროულად სწავლობდით და ახლა ძალიან ბევრი უსმენა გიორგი, ძალიან ჩვენთან მეგობრობამაც თქვათ ბევრი გამოცდილება მიცა და შეიძლება ითქვას, რომ მაღალი გემოვნებით არის გაკეთებული. დააზიანო ავთენტურობა, ხო, საერთოდ არ არის შეხებული, თქვათ, შეიძლება რაღაც ცვლილება არის, ვარიანტული ან სიტყვა შეცვლილი, ან თქვათ რამოდენიმე სიმღერა გადაბული მაგალითად, მაგრამ ეს საერთოდ არ ნიშნავს იმას, რომ რაღაც ეს არის ყველაზე რთული და მე პირველი ჩემი აქთოვანება 10 ნაწარმოები ვთქვათ, ერთდროულად არ დაკეთებული, ეტაპობრივად წერდა და მუშაობდა გიორგი და ერთი ორი ის რომ მოვისმენთ თქვათ ნაწარმოები ესე თქვათ იმ წუთში ვთქვი რომ ეს იქნება ძალიან მაგარი და ესე მარტივი არ არის ძალიან დიდი შრომა აქვს გიორგის შადებული ხარ თავის თავზე ვერ იტყვის რომ მე ხო ვიცი აი იქ რო ღამეა ჩვენთან დილაა და პირიქით და ვათენებდით და დღემდე ესე ვარ თუ წასულია ტელეფონები გვიждდება ლაბარაკი და სულ მიდის დისკუსია სულ დეტალის ხასება ხდება არ მოხდეს რაღაცა ისეთი რამის გაკეთება რომ მე რაღაც შეიძლება ხო ძალიან მნიშვნელოვანია ეს იმიტომ რომ ჩვენ გახსოვს ხო რამდენიმე ესეთი პოპსცენაზე რამდენიმე ისე რომ ეს კატასტროფული შედეგებით დასრულდა და რასთავარი ჩვენ არ ვიხართ მიმდინარეობს და ეხაც მიმდინარეობს მაგრამ აი ცუდი არ არის თვითონ იმიტომ რომ იცით რა არის რაღაცას შედეგი მოყვება მე ძალიან გამიხარდება თუ სხვა კიდე ბევრი დაიწყებს ამის იმიტომ რომ ეს სწორედ წაგვიყვანს წინ რა ნამდვილად იმიტომ რომ არა ექსპერიმენტები აუცილებელია აი მაგალითად თავის დროზე ხო აი როცა საბჭოთა კავშირი იყო და არსებობდა ორერა ან არსებობდა 75 ან ისეთი ანსამბლები რაღაც ივერი აი ჰქონდათ მათ იმ პერიოდში რა ჟანრებიც არსებობდა მაშინ ძირითადად აი სტრიმლაინი ესე რომ ვთქვათ ეს მეინსტრიმ იყო
როკ მუსიკა, ხო, როცა გაჩნდა ეს ბიტლი რაღაცა ყველაფერი წამოვიდა და მათაც ჰქონდათ აი ზუსტად ეს აითვისეს და ქართულ ფოლკლორს და როგორც შეეძლოთ იმ გამოცდილებით ძალიან გემრიელად მოარგეს, ხო, რომ აი მართლაც ძალიან ბევრი ესეთი ჰიტები ქონდა. ავანს არ მოწონდა კი, იყო მაგრამ ხო, და აი ხა დრო გადის და ჩვენს ზუსტად უნდა ანუ ამ დროში რა დროში ცხოვრობთ რა მუსიკალური მოთხოვნებაც არსებობს ხო ანუ მუსიკალურ სტილურად ხალხი რას უსმენს ეს უნდა ვიცოდეთ სოფლიოში ეხლა რა თქმა უნდა არსებობს კარგი მუსიკა და ცუდი მუსიკა ეხლა და ამასთან ერთად ძალიან აი რატო არის რთული იმიტომ რომ ეს პოლიფონია ძალიან არ არის მარტო ერთი მელოდია და ამის ჰარმონიზაციის გაკეთება ეს არის სამი ხმა რომელიც სამივე დამოუკიდებლად მოძრაობს განსაკუთრებით როცა მუშაობთ დასავლეთ საქართველოს ფოლკლორთან გურულთან თქო საერთოდ გურულთან საერთოდ ანუ ის პრინციპი ცით აი საკომპოზიციოდ რომ გამოიყენოს ადამიანმა ანუ ძალიან კარგად დაალაგებულად ფიქრობდნენ ეს ადამიანები არ ვიცი როცა იგონებდნენ ხასანბეგურას ან რომელიმე დიდ ესეთ ჩვენს მონაპოვარს ესეთ სიმღერას ხო როცა ქმნიდნენ და სწორედ აი ხა ეს საინტერესო მომენტია ძალიან იცით აი რომ აი რანაირად შეიძლება ამის აი რიტმთან როგორ იმიტომ რომ ჩვენთან რიტმისი არ არის განვითარებული როგორც პოლიფონია ხა პოლიფონია უკეთესია რა თქმა უნდა იმიტომ რომ რიტმი ბევრი არსებობს ბევრ სოფლის ქვეყანას აქვს რიტმი ამიტომ შეიძლება იმ რიტმების სხვადასხვა იმას რაღაცების ესე რომ ვთქვათ აღება და ამასთან ერთად გემოვნებით ერთები შეერწყმადა მასში მოქცევა რა ასე ვთქვი ჭურჭელში მოდი თქვენ სამომავლო გეგმებსაც გადავხედოთ მე მახსოვს ჩვენ საუბრობდით ამ სტუდიაში თქვენ გქონდათ ესეთი პროექტი Trap Music რომელიც მანჰეტენის მუსიკალურ სკოლასთან ერთად განახორციელეთ ძალიან საინტერესო პროექტი იყო მაინტერესებს გრძელდება თუ არა ეს პროექტი ან თუ გაქვთ რაღაც კიდევ სიახლე რომელზეც აი ხა მაგალითად გადასვლას მე ნიუ-იორკში ვცხოვრობ მაგრამ უფრო ვფიქრობ რომ West Coast ანუ დასავლეთ სანაპიროზე გადავალ კალიფორნიისკენ ლოს-ანჯელესში უკვე სამი თვე ვიყავი და აი ამ პერიოდში ძალიან ბევრ მუსიკოს შევხვდი და რა თქმა უნდა ეხა როცა რაღაცას ვაკეთებ ხოლმე გამეორება არ მიყვარს რაც სხვა აკეთებს ხოლმე ანუ ვცდილობ რომ რაღაცა ისეთი რამე გავაკეთო რაც რაღაცაზეა დაფუძნებული თუმცა რაღაც ახალი იდეები აქვს და ამ ტრეპზე კიდე შეიძლება უფრო მეტი ქართული ჰარმონიაც მე ნელა გავაკეთო გიორგი ბასიანის გეგმებზეც უნდა გკითხოთ აუცილებლად რა იქნება მომავალში და აი ამ პროექტს თქვათ ალბომის სახე სხვა მიიღებს შემთხვევით ჩვენ აი რას შეეხება პროექტ ვოისას ბასიანი არის მართლა გენიალური მუსიკოსებთან ერთად და გიორგისთან ერთად ერთ-ერთი თქვათ მთავარი ნაწილი ჩვენ არ ვჩქარობთ ეხლა არ გვინდა რომ თქვათ ერთ თვეში 20 ნაწარმოები შეიქმნას და მე ძალიან ნელა გეგმაზომიერად ძალიან ბევრს ფიქრობს გიორგი და ჩვენს ეხმარებით როგორც შეგვიძლია და გვინდა რომ ეს პროექტი ეტაპობრივად სხვადასხვა დონეზე ავიდეს. ეხლა ჩინეთი მოგცემს საშუალებას რომ ის ხალხი ძალიან სერიოზული მსმენელი გვეყოლება ეს არის დახურული და ბილეთები აქ არის მთელი მთავრობა ესწრება ჩინეთის დიპლომატიური კორპუსი და შეიძლება გამოიწვიოს ამა თქვა ტური თვითონ ჩინეთში და ვეგმავთ სხვადასხვა ქვეყნებში ამ პროექტის წაგებას და ძალიან სერიოზული გეგმები გვაქვს რომელსაც მე წინასწარ არ გავაჟღერებ იმიტომ რომ მაგრამ ჩვენთან გააჟღერებთ კი აუცილებლად თქვენთან თავარიც არის რატო ვაკეთებთ ამას იმისთვის რომ მსმენელი რომელიც არსებობს სოფლიოში მივაწოდოთ რაღაცნაირად რაღაც გზებით აი ამ გზებით რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ ადამიანები რომელსაც Kanye West უსმენენ და დანარჩენს არაფერს ან დრეიკს ანუ ისე უნდა მოვახდინოთ ამის მიტანა რომ ყველამ გაიგოს და ფართო მასაზე როცა გადის ეს პროექტი გადის საქართველოს ამ შემთხვევაში და სწორედ ესე რომ ვთქვათ უნდა გახდეს ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ეს პროექტი გახდეს საქართველოს ავიზიტო ბარათი მსოფლიოში როგორც სიტყვაზე თავის როზე River Dance-მა გახსნა თავისი ეს დიდი შოუ და დღემდე სცენაზე არის და არ ჩამოსულა სცენიდან ეს პროექტი. მეგონი შანსები გვაქვს ამისა ყოველ შემთხვევაში რაც თქვა გიორგიმ. ჩვენი დრო ამოიწურა, უნდა დაგემშვიდობოთ სამწუხაროდ, თუმცა საკითხზე შეიძლებოდა თქვენთან საუბარი. მადლობა კიდევ ერთხელ და გისურვებთ წარმატებებს უკვე პეკინში გამართულ კონცერტზე. ჩვენ კი შეგვიძლია ცოცხალით დავასრულოთ, ცოცხალის ესით Wilty Private Court-ს მოისმენთ და დაგემშვიდობებით ოუშაბათამდე, ხო?
მოშაბათამდე ნახვამდის. რა დიდი მადლობა. მადლობა. თვალთა მისგან უნათლოთა ენატრამცა ახლად ჩენა, აჰა გული გამიჯნურდა, მიხვდომია ველთარ ბენა. მიაჯეთ ვინ ხორ